ვაპირებს ყოველსა დიდ მადლობას მოგესწრით მხარდაჭერისთვის. აგრეთვე მინდა ყველა თითოეულ ადამიანს გადაუხადო უმრავლესი მადლობა, ვინც დაგვიდგა გვერდში დღე, რომ დღევანდელი დღე ჩატარებულიყო და აი სილამაზე, რომელიც ჩვენ ვიხილეთ სცენაზე, განხორციელებულიყო. უკვე არა პირველი ღონისძიება, რომელსაც ვატარებთ და ყოველთვის, ყოველჯერ ვცდილობთ, რომ გავანახლოთ მაყურებელს უფრო მეტი სიახლე ვაჩვენოთ. როგორც თქვენ უკვე ნახეთ, ჩვენთან იყო სხვადასხვა ჟანრის, სტილის შემსრულებელი, აგრეთვე შოუ ნომრები იყო და ძალიან გვაყოფილი ვარ, რომ საქართველოში ამდენი ჭერი ადამიანი არის. თითოეულ ქვეყნას მადლობას უხდით. კი, აუცილებლად ვაპირებთ, აგრეთვე ვაპირებთ საერთაშორისო ფესტივალების ჩატარებას, ჩამოყვანას საზღვარგარეთიდან, ასევე ჯგუფები, პროფესიონალების, ძირითადად სხვადასხვა ჟანრის და სტილს ვირჩევთ იმისათვის, რომ იყოს ყურებლათი საინტერესო და არ მოიწონოს ჩვენი მაყურებელი. ვცდილობ, რომ ყოველ ჯერზე, ყოველივე შემდეგი ჩვენი ღონისძიება იყოს უკეთესი და მოულოდნელი სიურპრიზებით მაყურებლისთვის.